შეჭ ვაჭყობს და წინააღმდეგი არ არის. ერთი კონსტრუქცია. ვაკო ისევ ძალიან კარგად ჩააყენა პარკო კორპუსი, სწრაფად მიუახლო და კარგი ძრუმოძრაობა და ბრავო! ბრავო! ფინალე ხოლმე ვაკო ყაზაიშვილი. შედევრი ნამდვილი, შესანიშნავი იყო ვაკო ყაზაიშვილი. ეს რა გოლი გაიტანა ვაკო ფინალე. შესანიშნავი გოლი, ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოს ნაკრების ისტორიაში ფინალე გოლი. საოცრად ითამაშა ვაკო ყაზაიშვილმა, სად მოახერხა ჯერ ფურთის შენარჩუნება, შემდეგ აი ეს რომოწრაობა და რა დარტყმა შორეულ წყიალში წინვალე გოლი ვაკო ყაზაიშვილის შესრულებით. ბრავო! შედევრი, შედევრი სანხოსეს შემტევი ნახევარმცველის ფანტასტიკური დარტყმა. არ გინდა ლაპარაკი იმაზე, რომ მეკარე წინ იყო გამოსული, კარი თვითონ დაკარგული ჰქონდა, იდეალურად შეასრულა ყველაფერი ვაკო ყაზაიშვილმა. 2-0. საქართველოს ნაკრების უპირატესობა უკვე არანაირებს არ იწევს, კმაყოფილია ვლადიმერ ვაისიც, რთულია. მე მგონი ესტონელების კმაყოფილი უნდა იყვნენ, ისეთი გოლი გავიდა. 2-2 თამაში გაიტანა ვაკო პირველ მატჩში ლიტვასთან, პენალტი, ახლა კი ნუ ლაპარაკი ძებნეკია.